მოგესალმებით ხალბატონებო და ბატონებო. იწყება გადაცემა გიორგიი და მე მისი წამყვანი ვარ გიორგი. დღევანდელი ჩვენი სტუმარია ბუბა კიკაბიძე, არა და ბუბა მირცხულავა, არა და ბუბა ჭოღოშვილი. ბუბა ჭოღოშვილი. როგორ ხარ ბუბა? ნავი, კარგად შენ? ავი, მეც რაღაც კარგ განწყობაზე ვარ, რატომღაც ხეს. მადლობა, მადლობა. ისე ნახე რა, შენი გადაცემები ყველა რა თითქმის და. აი, ნუ აიჭერი ახლა. იგივე ხუმრობებს არ გაგიძროფ. ყველას არ დაგიძახე. აი. ვიცი რა მაინტერესებს ეს სახელზე გადაობა, ანუ ყველა გადაცემაში ის არის? ცოტა რომ შეცვალო და მრავალფეროვანი გახადო, არა? სახელზე არც კი გადავებოდი. აბა? გვარზე. აა. აი, თუ გვარზე მაშინ. სახელზეც მაქვს კიდე? მენი. შენი სახელი როგორ იწერება? ბუბა თუ ბობა? ანუ ინგლისურად ბუბ ხო ძუძუა? და ანუ შენ ძუძა გამოდიხარ? ძა. მოდი წაიკითხე რა. რაღაცები ხო გიწერია და იმას გაყევი ჯობია რა. არ გამოგდის იმპროვიზაცია და ხო. როგორ უნდა მოიქცეთ, ამ? ნუ აი, მე წავიკითხავ. ჯობი. არ არის საჭირო შენგან ესეთი რაღაცები. წეღანა სიტყვებიც დახარჯე. ხო, ნუ რა მნიშვნელობა აქვს? ნუ წეღანას მითხარი, ყველაფერი მაინც ამოიჭრება და მეორეჯერ ესე აღარ დაიხარჯო რა, არ არის საჭირო. საერთოდ არ ვიხარჯები. და ნუ ინერვიულებს შენ ხო მაგ საკითხს? ხო, არა, არ ვინერვიულებ. არ პასუხე შენთვის გასაგებენაზე გიხსნი რა. ანუ ვერ ხვდები ესე ჩამოსხმულის. ჰობი თუ გაქვს რამე? წარბების ამოპუტვის გარდა. ო. კი, რაღაცები მა. რა, ბა? აი შეინერების. ოი, თეატრში ვიყავი ისე იმ დღეს და გნახე. არა, ჩვეულებრივად თამაშობდი იქი ჩემპიონში კუთხეში სლოტებს. ой, рамагис пасухია და ჩვენი გადაცემის სპონსორია სპორტული პორტალი კროკოჯი, სადაც შეგიძლიათ შეხვიდეთ და ახალ სპორტულ სიახლეებს გაეცნოთ. ვა, საბოლოშიც მოვა. რეკლამის გაკეთებაში იმენ ლიდერი ხარ, რა გინდა? ბუბა, გაჩერდი, არ გინდა ლიდერი, არ გინდა. არაც მო კრისტალს ბაზრობდა რა, არ მინდა. ბუბა, ამოვჭრი მაინც. რა სამოჭრი? ანუ გულწრფელად გეუნები, რომ შეგიძლია სიმაღლებზე ასვლა. ბუბა, ესე რანაირი პარადოქსია, ხო? რა, აბა. აი სახეზე თითქოს ყველა გცნობს, მაგრამ აი სანამ გაგიხსენებენ, სერიოზული კონკრეტიკაა საჭირო რა. რატოაც? აი რატო როგორ აგიხსნა? მოდი აი მეგობარს დავიხმარ. ბასტო, ერთი წუთი რომ შემოხვიდე რა, ვიზუალიზაციისთვის და უფრო მარტივად მიხვდები, რასაც გულისხმობ რა. ავეჯო. ბასტო, დღეს იცი ვინ არის ჩემთან სტუმრად? ვინ? ბუბა როა. ბუბა? ბუბა ჭოღოშვილი. ბუბა ჭოღოშვილი? ბუბა ჭოღოშვილი მსახიობი. ბუბა ჭოღოშვილი მსახიობი? ბუბა ჭოღოშვილი მსახიობი ჩცდში რო თამაშობდა. ბუბა ჭოღოშვილი მსახიობი ჩცდში რო თამაშობდა? ბუბა ჭოღოშვილი მსახიობი ჩცდში რო თამაშობდა ლევანის როლს. ვინ ბუბა ჭოღოშვილი ჩცდში რო თამაშობდა მსახიობი ლევანის როლს? ბუბა ჭოღოშვილი მსახიობი ჩცდში რო თამაშობდა ლევანიკოს. აა, ლევანიკო! გამასენდა ხლა. ოი, გავარდი. მოიცე, მოიცე ერთი წამი. მეც რო დამეხმარა, შეგიძლია? ანუ ჩვენც გავითამაშოთ რა, პატარა რაღაც რა, ესეთი. არაფერი ისეთი რა. აი, ხო. ანუ ჩვენ თავის გადაცემაში დამპატიჟეთ ერთი ტიპმა რა. ვინ ტიპმა? ვინდა გიორგი როაზე ხა? გიორგი? არჩი გიორგი გამოყალიბებული ტიპი როა. აა! აი, გამოკლებული როა. მარტივად რო გიხსნი ხო ხტები? ო, წავა ხო, წადი, წადი. ბუბა, შე როგორც ვიცი, რაღაც ფობია გაქვს, ხო? კი. რა ფობიაა? არაქნოფობია, ანუ უბობების მეშინ. ვა, რა დამთხევა, ჩვენ შემოგოჩვია, ეხა სახში ცოტა ხანია რაღაც პატარა უბობა და ვერსად ვერ პოულობთ რამდენი ხანია რა. და თუ სადმე დაინახე. აх.
აგიკვირდება და ეხა გაირბინა აქ. ასევე ჩვენი გადაცემის სპონსორია ჩვენივე დაარსებული სტარტაპი ბრეინერი, სადაც შეგიძლიათ შეხვიდეთ და უმარტივეს კითხვებზე პასუხის გაცემით მოიგოთ ფულადი პრიზები. მაგალითად, შეიძლება შეხვდეთ რომელსაც მოხდა დიდგორის ბრძოლა და გასცემთ პასუხს და მიიღებთ ფულად პრიზს. სხვათა შორის ეხლა შაბათს 22 საათზე გამართება შეჯიბრი და აუცილებლად ჩაერთეთ ყველა. ხო. ხო, რავი. ნუ, გააგრძელი. Ну, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი გადაცემა საკმაოდ კაცთ მოძულე გადაცემა, არც ერთ ჩვენ სტუმარს საჩუქრის გარეშე არ უშვებთ ხოლმე აქედან. და არც ბუბა იქნება დღეს ყველაფრის. მოიც ერთი წუთი რა რაღაც ბანზია ფასიანი რაღაცები არ მინდა რა. რა ბანზია ფასიანი? არ მინდა შენი საჩუქრები ეხოწები. რატო, რატო? რავა, რატო არ გინდა საჩუქარი, რატო არ გინდა? და რატო ბიჭო, შენ გასაჩუქარი როგორ უნდა მივიღო და? ჰა? რატო როგორ უნდა მივიღო? რანაირად რა მელაპარაკები? და რატო მიიღო კი არა, ვაფშე როგორ იქცევი? როგორ იქცევი? არა, ხალხს რო პატიჯებ აქ და რაღაცებს რო იღადავები, ანუ მართლა მაინტერესებს როგორ იქცევი და? ჰა? როგორ იქცევი? რა რა პატიჯებ? არა, როგორ სტუმრებს პატიჯებ, ის რომ შენზე ბევრად მეტი აქვს ცხოვრებაში რა გაკეთებული რა, ანუ ვაფშე ვინ მოგცა მაგის უფლება? ანუ ვაფშე თავი ვინ გგონია? აქ არ მიწერია არაფერი და რავი, თუ სერიოზულად ყველაფერი დაწერილი უნდა ილაპარაკო. ხო, არა, ერთი წამი, თუ სერიოზულად მეკითხები, კამერებს გარეთ გეტყვირო, ესეთი ფორმატია. ესეთი ფორმატია უბრალოდ, ბუბა, მომისმინე ერთი წამი, ხო შეგიძლია რომ მომისმინო. ესეთი ფორმატია, იუმორის მიმართულება როუსტი. აი ყველაზე მარტივი მაგალითი რო გითხრა, ტრამპმა გააკეთა ამერიკაში დაიქირაო ვიღაც ტიპები, რომ აქეთ დაეროუსტებინათ. იმიტომ რომ ჩემი აზრით, ეგეთ ტიპებს, ეგეთ გავლენიან ტიპებს უნდა შეეძლოთ რაღაცა ისეთი ხუმრობების მიღება და მიმღებლობა უნდა ქონდეთ ყველა ხუმრობის და ასე შემდეგ. რა ვიცი, აი სხვანაირად როგორ აგიხსნა, აი აცრას როგორც იკეთებ, აი ეგრე იკეთებენ აცრას და მეორე იმუნიტეტი აქვს წინასწარ გამომუშავებული ამ რაღაცა ვირუსებზე რა. ამერიკაში ხარ, ევროპაში ხარ. რაშუაში ხარ? რაშუაშია ბიჭო, საქართველოა და სხვა მენტალობით ვართ რა. აქ რა და შეიძლება ბანძი ხუმრობები არის შეურაცმყოფელი რა. ვისთვის არის? ოცოდონი იაზრებდი ამას რა. რა არის შეურაცმყოფელი? მე გადავა. რა არის ბიჭო შეურაცმყოფელი? შენ მაინც ხო იცი რომ დადგმულია, ყველაფერი არის დადგმული. ვიცი რა არის დადგმული. ყველაფერი არის დადგმული. და ყველაფერია დადგმული. ხა ანუ დადგმულს თამაშობ ეხა და დამოკიდებული. შენ რომ მოხვედი ხე აქ, შეხარ სახიობი და ვიფიქრე რომ იმპროვიზაცია. სახიობი რო რა იმპროვიზაცია რო ანუ მომინდომი აქ ბიჭო რა არის? აბა რა არ შეგიძლია იმ პრო თუ არ შეგიძლია? არის მეთქი დადგმული ეს დედა. რა არის და ყველაფერი დადგმული? რა ყველაფერი ბიჭო, თამაშობ მე კი ამ ხელა ბიჭი? მოვიდე გელაპარაკები რაღაცას რა არის? სახიობი ხარ და რავი, თამ ხო, თამა შეიძლება რომ თამაშობ. ბიჭო აზე მოდი მეთქი ეხა და რაღაც სიტყვა შეარჩე დაფიქდი დედა მოტყნული როგორ ლაპარაკო. აზე დაფიქდი. ხალხი მოგხავს აქ თან რაღაც ესეთი ხალხი მართლა რომ რაღაც წონა აქ ხალხში და ვაბჭო როგორ ექცევითო? ან იმ კაცს რას ერჩოდი? ვინ კაცს რას ერჩოდი? აა მარგველაშვილი რომ მოიყვანეთ რაღაც აბუჩათა იგდეთ აგ აბუჩათ? რა აბუჩათ? შენ მართლა სერიოზულად ვეღარ? სერიოზულად გელაპარაკები რაღაც სცენარებს უგზავნი ბიჭო, რომ ესე მოიქცეთ და მე ამას გეხუმრები და რაღაცა და როგორ მოიქცეთ? შენ შენ გონია რომ ეხ მარგველაშვილი არისო და ისე მოვიდა? რას ქვიან უგეპასუხები ეხა ძალიან ისე გამო? როგორ გელაპარაკებია? ჯერ გაიგე? რა ვაღარა არაფერს ხო მიდი მაქვს რდილობა მიდი გისმენ და რა გინდა კიდე გისმენ ხო გისმენ მიდი მარგველაშვილს დავიდავანებად ბიჭო ამ ხელა კაცი ჯაჯანიძე მოიყვანე და და რა ჯაჯანიძის თავში ურთხავდი და რაღაც აი პაცნური ბანძი ხუმრობები ჯაჯანიძისგან გაგიკვი ჯაჯანიძესა გაგიკვირდა რომ ხვა ჩავიგდე რა მე რა მგონია რომ ვიღაცა ამ ხელა კაც ეგრე არ უნდა იყოს ვიღაცა ბებერს გონია ველაპარაკები შეურაცხყოფათ არ მიიღო ეს ყველაფერი დაფიქრდი ახალგაზრდა ბიჭი ხარ და ეხლა ცოტა აზე ქუჩაში უნდა გაგესულებოდეს რა. ა ხო მაგარი აი საღო აფარიძეს რომ ბულბულატორი მოუტანე რა ბულ რა აუ აუ მე გადავები რაც რას თესლობთ რა ყავს ჩვენი მაყურებელი და გვიყურებენ და შენ თუ არ გინდა არ გვიყურებ მაყურებელი კი არა ვაფშე არ უნები კაკრას მაგას რა ესეთებს არ უნდა უყურე ესეთ სიგრებს არ უნდა უყურებდნენ რა. ეგ არის რომ თავში უვარდებათ მე და რა თავი გონიათ რაღაცა თორე გირცია რომ გადავალეწო თავზე ხა ეს ცოტა აზე მოდი მეთქი შენ გეუბნები რა და კამერებს მიღმა გეტყვი კი არა ბიჭო დაგლეწავ ძულებში ზედმეტად არ მოგივიდეს რაღაცა ეხა გითფინე გითფინე გიგიმე და ეხა ვერ გავიგე
Wow, that's a good one.